უნდა იცი თქვენ გადაცემაში წვიყავით, კენჭირო უნდა მეყარა დეპუტატობაზე და ზუსტად ერთკვირაში მივხვდი რომ ვიყავი გამოყენებითი ელემენტი და მოხსენ ჩემი კანდიდატურა, ესეც ძალიან ბევრ მომინდა. ხელიც არ გამიძრევია მე იქ ჩემ რაიონში. ვის უნდოდა რომელი პოლიტიკური პარტია იყო მაყურებელს რომ შევახსენო? იყო ბევრი პოლიტიკი, თითქმის გაერთიანო ოპოზიციაში ძალიან ბევრი იყო, ეხა მაგის დასახელებას რამდენიშო ძალიან ბევრი, ერთი და ორი არ ყოფილა და მე მოხსენი, როგორც კი ჩავედი ჩემ რაიონში, მოხსენი კანდიდატურა, თუმცა ეს ყველა მიწის და აგერ აჩირკვილაშვილი მოიყვანეთ, როცა გადიოდა დეპუტატად ბაღდადის რაიონში, სოსორობაკიძემ და ჩემმა ოჯახმა რა როლი შეასრულა და როგორ დაუდგა მას გვერდით და რა გავაკეთეთ მაშინ იმისათვის და როგორ ავწეთ ტემპერატურა, რომ აჩირკვილაშვილი დეპუტატი გამოყენო. ამაზე მადლობა ბატონო ბიძინამაც კი შემომითვალა აჩირკვილაშვილის სახით. და მე შემელო მაშინ ჩემ თავზე უფრო მეტი მემუშავა და სვათაშორის არც იმას არ უმალავ რომ მე მაფინანსებდნენ კიდევაც მაგ საკითხზე. ოცნება? არა, ოცნება არა, სულ სხვა პიროვნება. ცაძეები, ასეთი ვინც არიან იქ, ისე თქვენ, ესენი ბიძინა ივანიშვილის მონებს ვეძახიან ჩვენ იქ. იასაც დაუძახეს ამასენად იქ ტელირო დაიწყო რა სასამართლოს. სვათაშორის მაშინ ია ჩემ და შეხვდა სასაფლაოზე და უთხრა რომ სოსოსო კარგად უნდა ომიშვილის სიხსე იცხოვროს. მე გავითვალისწინე მაშინ ია სიტყვებით, ბევრი რამე გავითვალისწინე, მივხვდი რომ შეცდომა დაუშვი, მაგრამ მაშინ სასამართლოები არ მიდიოდა. ეხლა მიდის სასამართლო, სადაც ამაზე უნდა იყოს თელი კონცენტრაცია გაკეთებული. არა ის რომ ვინმე წამოგძახოს იქედან რომ თქვენ ეს პარტია სადაც ქალბატონი მაროშკინა და სადაც ქალბატონი ია და სადროვირო, მე ხო კარგად ვიცი ვინ გადაწყვეტავდა ამ პარტიაში. მე გეტყვით ეს ბიძინა ივანიშვილის გარეშე პირდაპირ ვიძახი და ვიცი კიდევაც არ მოხდებოდა არც ერთ შემთხვევაში რა. ეს ვიცი და ანუ ბიძინა ივანიშვილის დასჭირდა ბუდა გამოეყენებინა პოლიტიკურ ბრძოლაში 2016 მე იმას არ ვიტყვი რომ ია მეტრეველი არ იმსახურებს იტყვი თქვა შეიძლება დეპუტატობასაც იმსახურებს და უფრო მეტ მე არ ვაპობ რომ არ უნდა იქონდეს სამსახური უნდა მუშაობდეს კიდევაც მუშაობს კიდევაც საზოგადოებას დადის იმ სამსახურიდან ყველაფერი მაგრამ დღეს როდესაც სასამართლოები მიმდინარეობს არ არის საჭირო ის რომ ვიღაცამ რაღაც წამოგძახოს რომ შენ ბრძოლობდი იმისათვის რომ უნდა მოხვედრილიყავი პარლამენტში. არ შეიძლება დღეს იყო ირმაინაშვილთან ხვალიყო თინახიდაშერთან ზეგიყო ნინო ბურჯანაძესთან იმას სახალხო პარტიაში და ბოლო აღმოჩნდი აქ რა ეს არის ხურშხელის მოკიდება. მე ჩემი შვილის საქმეს დავიცავ დასტოინად ბოლომდე არავის არ გავაბედინებ იმას ჯერჯერობით რობაკიძე და გვარს ვერავინ ვერ შეუცვლის რა. მადლობა ბატონო სოსო, დაგიბრუნდებით. ლალე, ბუნებრივად კომენტარი უნდა გთხოვოთ ამაზე. სად იყო ეს გუნდი? არა, უფრო თამაზ მეჭიაურზე არის საუბარი. მე ხა ჩემთვის ძალიან მოულოდნელი იყო ბატონი სოსოსგან რაც მოვისმინეთ, მოვიწვიეთ უბრალოდ თემაზე სასაუბროთ. მე არც ვიცოდი, რომ ასეთი პოზიცია ქონდა მას ია მეტრეველის გუნდში. მე ვწმუნდები, რომ ჩემი არასამთავრობო ორგანიზაცია ძლიერი ქალი ძლიერი სახელმწიფო ძალიან აქტუალური იყო საქართველოსთვის, იმიტომ რომ მაინც როგორც ჩანს შეიმჩნევა მამა კაცის დომინირების მომენტი. ახლა ბატონი სოსო და ქალბატონი ია დიდი ხანია გაყრილები არიან უკაცრავად, რომ ჩემი საქმე ნამდვილად არ არის, ჩემი საქმე უბრალოდ ოჯახურიში. მე რომ დავაღო პირი და